თეოდორ დოსტოევსკი. ასტრიდ ლინდგრენი. ჩემ საყვარელი მწერალია იუსტინ გორდერი. ნიკოლოზ გოგოლი, ნიკოლაი გოგოლი. მაინრიდი ალბათ. ჯერომ სელენჯერი. ბულგაკოვი. ძალიან მიყვარს მიშელ ბეკი. ტოლსტოი. ქართველი ავტორები? ალბათ დოჩანაშვილი. აკა მორჩილაც. დოჩანაშვილი ყველაზე მეტი. ძენაი შოთა რუსთაველიო. ანუ დანტუბაც. თანამედროვე აკა მორჩილაძე ძალიან მიზიდავს და მომწონს. ანუ კონსტანტინე და გრიგოლ რობაქიძე აუცილებლად მე წაიგითხო ქართულად. ალბათ ჭაბუა მელეჯიბი. ჩემი საყვარელი ავტორი არის ფილიპ როთი. ეს წერილი 3-4 წიგნია სულ ნათარგმნი ქართულად სამწუხაროდ, მაგრამ ერთ-ერთი ის წერილია, რომელიც ყველამ უნდა წაიკითხოს. არ არის ზედაპირული, არ არის შაბლონური, ადამიანის ფსიქოლოგიას ეხება ძალიან სიღრმისეულად და ბევრი რაღაც საინტერესოს გაგება შეუძლია ადამიანს მისი წიგნებიდან. ტრიუმფალური თაღი. ერიხ მარიამი მარკი. ძმები კარამაზოვები. ელემენტარული ნაწილაკები რა. ოსტატი და მარგარიტა. აო, მე მხედავ მზეს. სამოსელი პირველი. აწარმები, ვეფხვის ყაოსანი და უშო. ლევანგოთუას მირთავარამი. ფორთოხლის გოგონა. ესე იგი შინელი ნიკოლაი გოგოლის შინელი არის საყვარელი ნაწარმოები. პროფილებს უყურებ ხოლმე, მაგრამ წიგნის კითხვა ძალიან მიყვარს. აი, წიგნები ხო არ გახსენდება, რომლის ეკრანიზაცია გაქვს თანახი და მოგეწონა? კი. მე შენამდე. წლის ყველაზე მოთხოვნადი წიგნებია: ყვავილები ელჯერნონისთვის, ბილი მილიგანის მრავალი გონება, ნუმოკლავ ჯაფარას, რეი ბრედბერის ტანმოხატული კაცი და ყოფისა უტანელი სიმსუბუქე და უფრო მეტად ალბათ ფანტასტიკა და რომანები. მოზარდებისთვის უმეტესად ჰარი პოტერი რჩება ისევ რეიტინგში, ასევე ნარნია, პალაციოს საოცრება. ქართულ ავტორებს უფრო ალბათ ამ ბოლო დროისთვის შუღლაძის გადამალვა, გაბონიას დაშლა, სიყვარულის 40 წესი, რომელიც ბოლო 12 თვეა ყველაზე გაყიდვა წიგნებშია და ქართველი მწერლები ამ ბოლოს ძალიან პოპულარულებია ჩვენთან, ალეკო შუღლაძის გადამალვა და აღიარება ხელისგულზე თათული ღვინიანიძე ესა და იშიგუროზე მინდა მეთქვა, რომ ეს არის 2017 წლის ნობელის პრემიის ლაურეატი. ჩემი საყვარელი პერსონაჟია აი მოიმის თეატრის ჯულია. დოსტოევსკის ალექსი ფიოდოროვიჩი კარამაზოვი, რომელიც არის დადებითი ადამიანისა და ცხოვრებაში დაგარგული პიროვნების მაგალითი. ციპია, რომელიც იმიტომ არის ჩემი საყვარელი პერსონაჟი, რადგან ნაწარმოები ქურდების მბრძანებელი წავიკითხე ღრმა ბავშვობაში და იქიდან მოყოლებული ეს დადებითი გრძნობა ამ პერსონაჟის მიმართ მომყვება. პერსონაჟები კი როგორ არა, ბევრი მყავს. დათოთა შეხია ვთქვა, ყველაზე უფრო მაგარი რაც ჩვენთან საქართველოსი იყო და არის. ოდენ კოლფილდი საყვარელი პერსონაჟი სელენჯერის ნაწარმოებიდან თამაში ჭავის ხანაში. ბოლოს საკითხულებიდან ძალიან მომეწონა ჰაინრიხ ბიოლის კლოვნის სვალთახედვა და გიჩნდათ რომ წაიკითხოთ. მაინრიდის უთაუმხედარი და კვარტერონი. გამსახურდიას დავით აღმაშენებელი თუ კი ისტორია უყურს. ტანზე მოხატული კაცი წაიკითხონ. თინეიჯერებმა. ჟიუნოსკი აკუტაგავას ნოველებს შეუძლია წაიკითხონ. იმიტომ რომ სხვა სამყარო გავიცნოთ, იმიტომ რომ თუნდაც ამ რეალობას ცოტა ხანს თავი დავანებოთ და რაღაც ახალი გავიგოთ. აუცილებელია იმისათვის, რომ ვისწავლოთ მეტი და გავიგოთ უფრო მეტი ბევრ საკითხთან დაკავშირებით და ჩემი აზრით წიგნის კითხვა არის ერთ-ერთი ძალიან დიდი სიამოვნება, რომელიც შეიძლება ადამიანმა მიიღოს. იმიტომ რომ წიგნი კარგია.